როგორ სიმართლე გითხრათ, ის ოპტიმიზმი რა თქმა უნდა მქონდა, მაგრამ მოლოდინები გადააჭარბა ეს. შეგვიძლია ნუ ჯერ ერთი ბევრი ხალხი იყო, ეგ ერთი მომენტია, მეორე მომენტია ის, რომ სხვადასხვა თაობის ხალხი იყო, სხვადასხვა სოციალური ფენის ხალხი იყო. ეს იმას ნიშნავს, რომ აქ გდანჩი გდანელები მზად არიან ნამდვილად შეცვალონ ხელისუფლებას და დააბრუნონ ის ხელისუფლება, რომელიც აკეთებდა საქმეს და რომელიც აშენებდა გლანს. იმიტომ ჩვენ რა ვიცით, რომ რაც ქართული როგორ ვითარდებოდა გლანი ნაციონალური მოძრაობის დროს და რაც ქართული ოცნება მოვიდა, საერთოდ არაფერი არ გაკეთებულა გლანელების და გლანისთვის. და ეს ვიგზენით დღეს. ანუ ოპტიმიზმი გვაქვს, მაგრამ იმისთვის რომ გავევაჟოთ, კიდე ბევრი სამუშაოა.